ოკუპირებული ცხინვალის რეგიონში კორონავირუსის პირველი შემთხვევა დადასტურდა. ამის შესახებ ინფორმაცია სააგენტო რესი ავრცელებს. მათივე განცხადებით, კორონავირუსი მამაკაც აღმოაჩნდა, რომელიც ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის რესპუბლიკაში 30 აპრილს რუსეთის ფედერაციიდან შევიდა. ოკუპირებული ცხინვალის მთავარი სანიტარული ექიმის მარინა კოჩიევას განცხადებით, ის კარანტინში იმყოფებოდა, რა დროსაც დაუფიქსირდა ტემპერატურა და ვირუსი დაუდასტურდა. მამაკაცი ინფექციურ დაავადებათა კლინიკაში იზოლირებულ პალატაშია მოთავსებული. მისივე თქმით, დაინფიცირებული პირის ყველა კონტაქტი გამოვლენილია და იზოლაციაში იმყოფებიან. დღეს გავრცელდა ინფორმაცია, რომ დადასტურდა პირველი შემთხვევა ცხინვალში კორონავირუსით ინფიცირებისა. ცნობილის არის, რომ კაცი, რომელიც როდესაც ეს დაავადება გამოვლინდა, რუსეთიდან 30 აპრილს დაბრუნდა ცხინვალში და ისიც არის შემთხვევის ცნობილი, რომ ბოლო პერიოდში რუსეთის ფედერაციიდან გამოყავთ სახელმწიფო რესპუბლიკის ხელმძღვანელებს სტუდენტები, კურსანტები, იქაურ თავდაცვაში მომუშავე ადამიანები და ეს ადამიანები ჯგუფურად ავტობუსებით შემოყავთ ცხინვალში. აი, ერთ-ერთ ასეთ შემოყვანილი ჯგუფის ერთ-ერთ წევრს დაუდასტურდა სწორედ COVID-19 და ეხლა უკვე გასაკვირია, რამდენ ადამიანთან ჰქონდა მას შეხება. იქაური ჯანდაცვის უწყების წარმომადგენლები კი ამბობენ, რომ ეს კონტაქტები გარკვეულია და მიმდინარეობს მათი იზოლაციაში გადაყვანა და კარანტინში გადაყვანა, მაგრამ იქა ჩვენ წყაროები ცხინვალში ამბობენ, რომ შესაძლოა ეს კონტაქტები უფრო მნიშვნელოვანი, უფრო დიდი იყოს, უფრო ფართო იყოს, იმიტომ რომ როგორც გითხარით, ეს ადამიანი ავტობუსით მგზავრობდა სხვა პირებთან ერთად რუსეთის ფედერაციიდან ცხინვალის მიმართულებით და შემდეგ, ესე 30 აპრილიდან დღეს 6 მაისს ერთი კვირაა გასული, მასთან კავშირში მყოფი ადამიანები, ვინც ამ ავტობუსში იმყოფებოდნენ, რა თქმა უნდა, სხვებთან არიან უკვე კავშირში და შესაბამისად ეს კლასტერი შეიძლება უფრო და უფრო გაიზარდოს და არ ვარაუდი, რომ აი ამ შემთხვევებმა უფრო და უფრო ყოველდღიურად მოიმატოს უკვე ცხინვალში.